ვაგრძელებ ევროპულ ოიას და იტალიიდან გეზი დასავლეთით. ესპანეთისკენ მაქვს აღებული. ფრენას 2 საათი და 20 წუთი სჭირდება. არაერთხელ მიფრენია და ყოველ ჯერზე შთამბეჭდავი ხედები იშლება ხოლმე ილუმინატორიდან. ფრენა ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ასეთი ხედებით გლობა შეგიძლია. ვაგრძელებ დასავლეთ ევროპაში მოგზაურობას და ახლა ესპანეთის დედაქალაქ მადრიდიდან მოგესალმებით. მადრიდში რამდენჯერმე ყოფილა, ოღონდ ძირითადად ტრანზიტული დანიშნულებით, ხან აეროპორტში, ხან სადგურის მოედანზე, ამიტომ ახლა ძალიან მიხარია, რომ ბოლოს და ბოლოს ჩამოვედი ამ ქალაქში და მექნება შესაძლებლობა ეს არაჩვეულებრივი და ულამაზესი ქალაქი დავათვალიერო. გარდა იმისა, რომ მადრიდი არის ესპანეთის დედაქალაქი, ის ყველაზე დიდი ქალაქიცაა. თვითონ ქალაქში 3.300.000 ადამიანი ცხოვრობს, მაგრამ თუ ავიღებთ მის მეტროპოლიას 6.800.000-ია. რითაც მეორე ადგილს იკავებს ევროკავშირში, ბერლინის შემდეგ ქალაქებში, ხოლო მთლიანი მეტროპოლიის თვალსაზრისით უკვე პარიზის შემდეგ. ჩემუკან არის ალკალას თაღი, რომელიც მადრიდის გალავნის ერთ-ერთი კარიბჭე იყო და შეიძლება ითქვას, რომ სწორედ აქედან იწყებოდა მადრიდი. სიმბოლურად სწორედ აქ მოვედი, რათა შესასვლელიდან ამ კარიბჭედან დავიწყოთ მადრიდის აღმოჩენა. მოკლედ, დავიწყოთ. ესპანეთის დედაქალაქი მადრიდი ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში მდებარეობს. აქ ერთმანეთს ერწყმის ისტორიული და თანამედროვე არქიტექტურა, ხელოვნება, უგემრიელესი ესპანური სამზარეულო და სიცოცხლის სავსე ქუჩები, რომლებიც ღამითაც ცოცხალი და ხმაურიანია. მადრიდში საუკეთესო სეზონი სამოგზაუროდ აპრილიდან ივნისამდე და სექტემბერ-ოქტომბერია. რა დროსაც ხმელთაშუა ზღვის კონტინენტური ჰავა სასიამოვნო ტემპერატურულ რეჟიმს ქმნის და არ ცხელა. ივლის-აგვისტოში კი ტემპერატურა 35 გრადუსს აჭარბებს. თუმცა ცხელი ზაფხულის მოყვარულებისთვის არც ესაა დაბრკოლება. ჩემს სამოგზაურო სიაში პირველი არის მეფის სასახლე, სადაც ახლა მოვედით და ცოტა ხანში ბილეთებს შევიძე, რომ შეგიძლია დავათვალიერო. ეს მეფის სასახლე არის ევროპაში ყველაზე დიდი სასახლე. მისი ფართობი არის 125,000 კვადრატული მეტრი და 3,418 ოთახია. სწორედ ამიტომ არ არის გასაკვირი, რომ ის ევროპაში ყველაზე დიდი სამეფო სასახლეა. ამ სასახლის ადგილას იდგა მე-19 საუკუნეში აშენებული სასახლე, რომელიც არაბების მმართველობის პერიოდში აშენდა, თუმცა 1734 წლის 24 დეკემბერს ეს სასახლე მთლიანად განადგურდა ხანძრის შედეგად. თუმცა 4 წლის შემდეგ დაიწყო ახალი სასახლის აშენება, რომელიც მშენებლობაც 17 წელი გაგრძელდა და უკვე ეს სასახლე არის ჩვენ თვალწინ, სადაც ახლა ვიმყოფებით. სადაც ახლა ვდგავარ, ეს არის გამოსასვლელი, ბილეთი აქედან დაახლოებით 100 მეტრში იყიდება, ამიტომ დროს აღარ დავკარგავ, გავეშვირებ იქით და შევიძე ბილეთს. თუ
თუ ზუსტად არ იცით თქვენი სამოგზაურო განრიგი და წინასწარ ონლაინ ვერ ყიდულობთ სასახლის ბილეთს, მისი შეძენა ადგილზევე შეგიძლიათ. მეც ადგილზე შევიძინე და რიგში დგომა მომიწია, მაგრამ მხოლოდ 10 წუთით. პირველ რიგში უსაფრთხოების კონტროლის გავლა გვიწევს. ადმინისტრაციის მოთხოვნის შესაბამისად, პირადი ნივთები ჩანთაში უნდა განვათავსოთ. ბილეთის შეძენა, რომლის საფასური 14 ევროა, შესაძლებელია როგორც ბარათით, ისე ნაღდი ანგარიშწორებით. ამ ფასში შედის სასახლის ძირითადი ნაწილის დათვალიერება. თუ საომარი ნივთების ნახვაც გნებავთ, 4 ევრო დაემატება. მას შემდეგ რაც მე-11 საუკუნეში ტოლედოდან მავრები იგივე არაბები განდევნეს, აქ განთავსებული ციხე თავდაცვით ციხესიმაგრედ გამოიყენებოდა. მოგვიანებით კასტილის მეფე ჰენრი მესამემ ციხესიმაგრეს კოშკები მიაშენა, ხოლო უფლისწული ციხის სამეფო რეზიდენციად იყენებდა. სხვადასხვა ომის დროს ციხე მნიშვნელოვნად დაზიანდა. მომდევნო წლებში ფართოვდება და იცვლება იერსახე ზემოთ ხსენებულ ხანძრამდე. ხანძრის შემდეგ დაწყებული მშენებლობა 17 წელს გაგრძელდა და 1755 წელს დასრულდა. სასახლის ინტერიერი გამოირჩევა ხელოვნების ნიმუშების სიმდიდრით. ოთახების მშენებლობასა და გაფორმებაში კი მრავალი სახის დახვეწილი მასალაა გამოყენებული. აქ იხილავთ კარავაჯოს, ხუან დე ფლანდესის, ფრანცისკო დე გოიასა და დიეგო ველასკესის სტილოებს. შენობაში დაცული სხვა დიდი ისტორიული და მხატვრული მნიშვნელობის კოლექციები მოიცავს მადრიდის სამეფო ავეჯს, საათებს, ფაიფურს, ვერცხლის ჭურჭელს და მსოფლიოში ერთადერთ სრულ სტრადივარიუსის სიმებიან კვინტეტს. ცალკე აღნიშნვის ღირსია სასახლის ჭაღები, როგორც მისი ინტერიერის ელეგანტური და დახვეწილი დეტალი. სამეფო სასახლე ტურისტებში ძალიან პოპულარულია. კვირის ნებისმიერ დღეს მას უამრავი ხალხი სტუმრობს. როგორც გითხარით, სამეფო ოჯახი აქ არ ცხოვრობს, მაგრამ პრინცი ფელიპესა და ლეტიცია ორტიზის საქორწინო წეულება 2004 წლის 22 მაისს სასახლის ცენტრალურ ეზოში გაიმართა. მოვჩი დათვალიერებას და გამოვედი ეზოში. ამსობაში ამინდი ძალიან ცვალებადი გახდა და ზემაც გამოანათა. ვფიქრობ ძალიან საინტერესო იყო, იმის მიუხედავად რომ რამდენიმე ევროპულ დედაქალაქში ყოფილა სამეფო სასახლეში და ძალიან ხშირად ისინი ერთმანეთს გავს ხოლმე, ვფიქრობ ეს სასახლე ერთ-ერთი გამორჩეულია, მათ შორის რაც მინახავს, თავისი ისტორიით, იქ წარმოდგენილი ნივთებით, მოგეთ თუ მოხვდებით მადრიდში და იმოგზაურებთ, ვფიქრობ 1 საათი, 2 საათი მაინც უნდა გამოყოთ ამ სასახლის დასათვალიერებლად. მე-20 საუკუნეში ესპანეთის სამოქალაქო ომის დროს მიყენებული ზიანის აღსადგენად საჭირო გახდა სარესტავრაციო სამუშაოების ჩატარება, დეკორაციებისა და დეკორატიული მორთვების აღდგენითა და დაზიანებული კედლების ორიგინალების ზუსტი რეპროდუქციებით ჩანაცვლებით. კიდევ ერთი ღირსშესანიშნაობა, რომელიც მადრიდში აუცილებლად უნდა მოინახულოთ, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ მანამდე სამეფო სასახლეს მოინახულებთ, არის ალმუდენას ღვთისმშობლის სახელობის სამეფო საკათედრო ტაძარი, რომელიც მოპირდაპირე მხარეს მდებარეობს. ისტორია საკმაოდ ხანგრძლივი აქვს ამ ეკლესიას, ვინაიდან როდესაც 1561 წელს დედაქალაქი ტოლედოდან გადმოიტანეს მადრიდში, საკათედრო ტაძარი კვლავ ტოლედოში დარჩა. ამიტომ საჭირო იყო აშენებულიყო საკათედრო ტაძარი დედაქალაქშიც. ტაძრის აშენების გეგმა მე-16 საუკუნეში უკვე არსებობდა, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ესპანეთის სამეფო
ცდილობდა იმპერიის გაფართოებას და შენარჩუნებას, თანხები მაინც და მაინც არ გამოყვეს ამ ტაძრის ასაშენებლად. შესაბამისად, საუკუნეების განმავლობაში გაიწელა მისი მშენებლობა. საძირკველი 1893 წელს ჩაიყარა, თუმცა ამ შემდეგ კვლავ ნელიტებით შენდებოდა. რამდენჯერმე შეწყდა ომების გამო, საბოლოოდ კი მე-20 საუკუნეშთვის დასრულდა. გარედან ძალიან მასშტაბურად გამოიყურება, ამიტომ ჯერ წრეს დავარტყა, რომ გარდან კარგად დავათვალიერო, შემდეგ კი შიგნით შევალ და იქ ნახოთ როგორია. ამუდენად წმინდა მარიამის სამეფო საკათედრო ტაძარი მადრიდის არქიეპარქიის რეზიდენციაა. ხანგრძლივი მშენებლობის შემდეგ საბოლოოდ ის პაპა იოანე პავლე მეორემ 1993 წელს აკუთხა. შენობა არის ნაზდავი ნეოკლასიკური ექსტერიერით, გოთური აღორძინების ინტერიერით და ნეორომანული საძვალებით. იგი აგებულია გრანიტისა და მარმარილოსგან, დიდი ნეოკლასიკური გუმბათით და ორი კოშკით მთავარ შესასვლელთან. შენობა ფრანსისკო დე კუბასმა დააპროექტა. სხვა კათოლიკური ტაძრების მსგავსად, მისთვისაც დამახასიათებელია ფერადი კედლები, ჭერი და გამორჩეულად ლამაზი ფერადი ვიტრაჟები. აღსანიშნავია, რომ ამ ტაძრის ადგილას თავდაპირველად მეჩეთი მდებარეობდა, სანამ 1083 წელს ალფონსო მე-6-ემ მადრიდი არ დაიბრუნა. უნდა აღვნიშნოთ, რომ ახლოს მდებარე მეიორის ქუჩაზე გათხრების შედეგად მავრიტანული და შუა საუკუნეების ქალაქის კედლების ნაშთები აღმოაჩინეს. მადრიდი ძალზედ მრავალფეროვანი ქალაქია. ის ნებისმიერი გემოვნების მოგზაურისთვისაა მიმზიდველი, რასაც აქ არსებული ღირსშესანიშნაობების სიმრავლე განაპირობებს. მადრიდი მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ხელოვნების გალერეის სამშობლოა. სამი მათგანი კი ერთმანეთთან ახლოს სამკუთხედში მდებარეობს. პრადო, სადაც კლასიკური ნახატებია გამოფენილი, დედოფალი სოფიას გალერეა, თანამედროვე ხელოვნების ექსპონატებით და ტისენ-ბორნემის გალერეა. თუმცა, მათ დათვალიერებას სხვა დროისთვის გადავდებ. ახლა კი ქუჩებში გავივლი. ყოველთვის სასიამოვნოა, როდესაც უცხო ქალაქების ქუჩებში სეირნობისას სხვადასხვა წარმოდგენას გადაიყრები, ან მუსიკოსების ჰანგებით მუხტავენ დადებითი ენერგიებით. ამჯერადაც გამიმართლა და ერთ წარმოდგენას გადავეყარე. მადრიდში მოგზაურობისას არაერთ მშვენიერ ქუჩაზე მივხვალთ, მაგრამ ალბათ ყველაზე გამორჩეული არის გრანვია, ვინაიდან ის მადრიდის მთავარი ქუჩაა.
ამ ქუჩაზე შეხვდებით აბსოლუტურად ყველაფერს, რაც შეიძლება დაგჭირდეთ. ეს იქნება ბრენდები, სადაც შეიძლება სამოს, კვების ობიექტები, სუვენირების მაღაზიები, უბრალოდ ყველაფერია, რაც შეიძლება მადრიდში დაგჭირდეთ, ან მოგიდეთ ყიდვა ვინმესთვის. გარდა შოპინგისა ამ ქუჩაზე, როდესაც გაივლით, არაერთი საინტერესო და შთამბეჭდავი შენობაც შეგხვდებათ. ამიტომ თუ მადრიდში მიმოგზაურებთ, ეს ქუჩა არ გამოტოვოთ. გრანვია ქალაქის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სავაჭრო ზონა, სადაც ასევე უამრავი სასტუმრო და დიდი კინოთეატრია განთავსებული. თუმცა 2000-იანი წლების ბოლოდან ამ თეატრების უმეტესობა სავაჭრო ცენტრებით შეიცვალა. თუ საყიდლებზე სიარული გიყვართ და ის თქვენი მოგზაურობის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია, ეს ქუჩა თქვენთვისაა. აქ არაერთ ევროპულ თუ ამერიკულ ბრენდს ნახავთ. 2018 წლის მარტის ბოლოს მადრიდის საქალაქო საბჭომ დაიწყო თითოეული მიმართულებით ფეხით მოსიარულეთათვის ზოლის მოწყობა, როგორც ტროტუარების გაფართოების და ქუჩის გარშემო ზოგიერთი მოედნის რემოდელირების გეგმის ნაწილი. ეს დაკავშირებული იყო მადრიდის ცენტრალური საცხოვრებელი პრიორიტეტული ზონის დაარსებასთან. მართლაც, თუ ფეხით სიარული გიყვართ, შეგიძლიათ ისე გაწეროთ მოსანახულებელი ადგილების სია, რომ თითქმის ყველგან ფეხით მიხვიდეთ. ამ მოგზაურობაში საზოგადოებრივ ტრანსპორტს არ ვიყენებ, მაგრამ გეტყვით, რომ ავტობუსით მგზავრობისას საფასურის გადახდა საბანკო ბარათითაა შესაძლებელი. ერთი მგზავრობის ფასი ძირითადად 1.5 ევროა. ხოლო მეტროთი სარგებლობის შემთხვევაში სამგზავრო ბარათი შეძენა დაგჭირდებათ, სადაც თანხას დაარიცხავთ ქალაქის ზონების მიხედვით. ძალიან კარგია მადრიდის ქუჩებში გადაადგილება, არქიტექტურით თქმობა, მაგრამ ისეთი მშვენიერი ამინდი გამოვიდა, ამ დროს ქუჩებში გადაადგილებაზე მეტად შობს პარკში მოხვიდეთ. მით უმეტეს ევროპული ქალაქები ამ მხრივ ძალიან მდიდარია და არც მადრიდია გამონაკლისი, ვინაიდან აქ არაერთი დიდი პარკია. ამ შემთხვევაში მე მოვედი რეტიროს პარკში, რომელშიც შემოსვლაც უფასოა და სტანდარტული ევროპული პარკების მსგავსად აქ არის ძალიან კარგი დასასვენებელი ადგილები, სადაც შეგიძლიათ იპიკნიკოთ, ზოგი იოგას აკეთებს, წიგნს კითხულობს, მეცადინეობს, ისვენებს. არის ასევე რა თქმა უნდა კვების ობიექტები, სადაც შეგიძლიათ ჩამოსხდეთ, რამე მიირთვათ, ან გამაგრილებელი სასმელი დალიოთ. მაგრამ ამ შემთხვევაში აქ არის დიდი ტბა, სადაც როგორც ხედავთ, არის ნავები, სადაც შეგიძლიათ ჩასხდეთ, გაცუროთ. ონლაინ ეს ბილეთი ვერ შევიძინებ, მაგრამ გავარკვევ იქნებ ადგილზე შევიძინო. თუ ვერ შევიძენ, არც ექნება პრობლემა, ვინაიდან ისედაც ძალიან ლამაზია ეს ადგილი და დავტკბები ამ არაჩვეულებრივ ამინდში. სალაროსთან დიდი რიგიდან. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ რიგში დგომისთვის არ დამეკარგა და მხოლოდ გასეირნებას დავჯერე. ამასობაში მოსაღამოდ და კიდეც.
ბახშმობამდე სასტუმროსთან ახლოს ერთი საინტერესო ადგილის მონახულებას ვაპირებ. ეს არის სან-მიგელის ბაზარი, სადაც თუ გიყვართ ყვება გარეთ, ალბათ აუცილებლად მომხვიდეთ აქ, ვინაიდან აქ ყველაფერს შეხვდებით. ხილს, სასმელს, ბოსტნეულს, ყველს, განსაკუთრებულ კერძებს, ხამონ იქნება ეს თუ ზღვის პროდუქტები, მოკლედ ყველანაირი გემოვნების ადამიანს დააკმაყოფილებს აქ. რასთავარია ფასები, რასაც დავაკვირდი, ასე შორიდან საკმაოდ კარგია. ასე რომ თუ იმოგზაუროთ მადრიდში, ჯობს რომ გამოყოთ რაღაც პერიოდი მაინც მინიმუმ 1 საათი, რომ შეიძლება არც მიირთოთ, მაგრამ იმდენად სასიამოვნო გარემოა, ვისაც ასეთ სიტუაციები მოგწონთ, რომ დარწმუნებული ვარ, თქვენც მოგეწონებათ როგორც მე. კიდე დარბშია, ამიტომ ტაპასი ავიღე, ტაპასი არის წასახემსებელი, შეიძლება ასე ითქვას. ავარჩიე ორი ვარიანტი. ერთი არის შებოლილი ორაგული. ასე გამოიყურება. ძალიან გემრიელია. საკმაოდ. და მეორეა ფრეშ ანჩოუსი. ქართულად როგორ არის არ ვიცი, ამიტომ ესე გავსინჯა უბრალოდ. სუნიაკი ძალიან არომატული. ეს ძალიან გემრიელია და შევექცევი. ფასი ძალიან მისაღები ფასია, 2 ევრო ღირს, ხოლო თამბიცე რომ თუ გინდათ რომ მოხვიდეთ, უბრალოდ დააგემოვნოთ რამე, ძალიან იაფი არჩევანი. საკმაოდ დამღლელი სამოგზაურო დღე გამოვიდა მადრიდში და მართალია მერკადო სან-მიგელში პატარაზე წავიხემსე, მაგრამ უკვე საღამოს მეგობრებთან ერთად ვახშამზე მოვედი ერთ-ერთ რესტორანში. ესპანეთში მოგზაურობისას რა თქმა უნდა დააგემოვნოთ ესპანური კერძები, ალბათ მათ შორის გამოსარჩევია პაელა, ხამონი, მაგრამ ამ შემთხვევაში მინდოდა რაღაცეთი გამოსინჯა, რაც აქამდე არ ქონდა გასინჯული და მენუში ამოვიკითხე პლუმა იბერიკო, რაც არის ღორის ხორცის სტეიკი, თავისი სერვირებით, კარტოფილთან და ისპანახთან ერთად. რა თქმა უნდა, ასევე ესპანური ღვინოც შევუკვეთე, წითელი მშრალი მიყვარს, ჩემი საყვარელი ღვინო ეს არის და ყველაფერი ძალიან გემრიელია. და კარგი დაგვირგვინება ასეთი დამღლელი დღის შემდეგ, როდესაც იმოგზაურებთ ესპანეთში, მადრიდში ამ შემთხვევაში, სამოგზაურო ადგილებთან ერთად, რა თქმა უნდა, 3-4-ს უნდა გაეცოთ და კარგი დაგვირგვინება გამოვიდა ჩემი აზრით. გავმოჯოს მადრიდს და მოგზაურობას. მოვალ შეხვედრამდე. დღევანდელი გადაცემა აქ სრულდება, მაგრამ გრძელდება მოგზაურობა ესპანეთში. შემდეგ გადაცემაში სამხრეთ ნაწილში გადავინაცვლებ.